მეფთვი რომ აი ნიკა წარმოგეს რაღაც ისეთ ფიგურას რომელიც არ გავს სხვა კრიტიკოსებს მეტი ჩრებს ძალიან ჭკვიანებს თამაშობენ ძალიან ჭკვიანებს სასაკრველია ხო და მე ვიქრები ბედნიერი რომ ნიკა კვლავ ვიხილო როგორ აქებს ჩემ სპექტრს ეს ჩემგანაც არ დამოკიდებული მაგრამ შესაძლოა ზოგჯერ ცოტა დაბრწა ცხოვრება, რომ იქნებ კიდევ ერთხელ მაინც მოხდეს. აბა კარგად იყავი ჩემო ძირფასო ნიკო და გესურ ფედერებას და ისე ენერგიულ მუშაობას შენ საქმეში. თვაგაც იცი რა, ყველა შენთან ერთად არის და ყველას ესმის რა უბედურებაც გადაიტან ეხლა ხელების ჩამოშვება და გადავარდნა რაღაც პესიმიზმში მე არ ვარ გაიცი რატო ქვეყანას უყვარ ხარ ჩენი საქმე გახ ჩვენ სულ გვეგულები გვჭირდები ნიკა ჩვენი პატარა თეატრალური სამყაროსათვის მეტად მნიშვნელოვანი პერსონაა, როგორც თეატრცოდნე, როგორც ჟურნალისტი. იგი რაც მთავარია, გაჟღენთილია დიდი სიყვარულით ამ პროფესიისადმი და ასეთი ადამიანები, რომ გითხრათ, რომ ბევრნი არიან, არა, ის მეტად გამორჩეულია. ამიტომ აუცილებელია, გარდოვალია მისი დაბრუნება ჩვენ სამყაროში. ნიკა, ჩემო ძვირფასო მეგობარო, ხომ იცი მე შენ როგორ მიყვარხარ, როგორ პატივს ქცემ, როგორც ხელოვანი, როგორც მეგობარი, შენ იმდენი რამ გაქვს გაკეთებული ქართული თეატრისთვის, ქართული ხელოვნებისთვის. ძალიან ყურადღებიანი ადამიანი ხარ, ძალიან მოყვარული ადამიანი ხარ ხელოვნების და თეატრის. გთხოვთ, მსახიობები ყველანი, მეპირადად ჩემო ნიკა, რომ მოიკრიბო ძალები და ჩვენთან ერთად იყო და გაგვახარო ჩვენ და ჩვენ შენ გაგახარებთ. ჩემო ნიკა, ძალიან გჭირდები, ყველას გჭირდები. ხო დაგვიბრუნდი. შენ ძალიან ჭირდები. ა შენ მაყურებელს კი არ ამ ქვეყანას და ყველა განიცდი შენ ამბავს და შენგან ბევრსელიან. იმიტომ უამრავი ხალხია, ვისაც ძალიან მძიმე მდგომარეობა აქვს, რომელიც შენსა შეიძლება ვერ შეედრება, მაგრამ იმათ შენი სიტყვა, შენი მოფერება, შენი სითბო ჭირდებათ. მე იმედი მაქვს, რომ დიდი ცხოვრება გაქვთ თქვენ. წინ შენი სიძლიერე იმაში გამოჩდება და შენი შვილისადმი, სიყვარული და ოჯახისადმი, რომ დაუბრუნდები შენ საქმეს. და ის საუბარს გააგრძელებდი მაყურებელთან, რომელიც შენს კი არ უყვარხა, იჯდება შენზე, როგორც მე პირადად. შენი ერთი გამოჩენა ეს იქნება, ისეთი დიდი საჩუქარი ყველასთვის და ისეთი დიდი სიკეთე როგორც მოვლენა, რომელსაც მე მგონი შენ ყველაზე მეტად იცი, რომ ადამიანები, ვისაც უყვარხარ და ესეთი ურიცხვია, იმსახურებენ შენგან. ამიტომ მე ძალიან მინდა, რომ ძალიან მალე გიხილო თავით გადაშვებული შენ საყვარელ საქმეში. ეს, რა თქმა უნდა, არც ერთი წამით არ გაანეიტრალებს შენი განცდის სიმძაფრეს. პირიქით, ეს კიდევ უფრო რაღაც მაღალ საფეხურზე აიყვანს ღირსეულ, როგორ გითხრა, ღირსეულ განცდას, რომელიც შენ მთელი ცხოვრება სამწუხაროდ უნდა ატარო და ამას ძალიან ცოტა ადამიანი თუ გაიგებს, ეს რა არის, მაგრამ აი მე ვფიქრობ, შენი საქმიანობა, შენი ისევ ხალხთან ყოფნა, ეს შენც მოგეხმარება, ჩვენც მოგეხმარება და საერთო ჯამში ყველაზე მეტად გაახარებს შენს იმ ქვეყნად ყოფშულს და შენ ამ ქვეყნად ყოფშულსა და მთელს ოჯახს. დაგვაკლდი ყველგან, სულ მესმის მაყურებლისაგან, იმას რასაც შენაკეთებ სხვადასხვა სფეროში, ტელევიზიაში, თეატრალურში, თუ ის კი არა, აი ბალეტშიც გჭირდები. გჭირდება შენი აი ესეთი თანადგომა, გჭირდება შენის პოზიტივი,
გჭირდება იმისაც, რომ შენ აღგზარდო ახალგაზრდა თაობა, რასაც აკეთებ. აუცილებლად გჭირდები. Და ძალიან გთხოვთ, მე ვუერთდები ყველას და ძალიან გთხოვოთ, მალე დაგვიბრუნდი. გააკეთე ის საქმე, რასაც შენ აკეთებ. ეს იქნება ჩვენთვის და მთელი ჩვენი კულტურის საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩემო ნიკა, ჩემთვის რა ხარ და როგორ მიყვარხარ, კარგად იცი. ძალიან გთხოვ. არავით არ შემთხვევაში მწუხარებას არ მისცე თავი. მწუხარება ძალიან, ძალიან ძიმე შედეგებს იძლევა, თუ ჩაგძირა ვეღარ ამოხვალ. ამიტომ ჩემო ნიკა, იყავი ძალიან შემართულად შენ ტკივილთან ერთად. შენი ტკივილი ყველას გტკივა. ჭირსაშიგან ისე უნდა გამაგრება, როგორც თქვით, კირსავანა თქვამია. მე შენი მჯერა, შენ ძლიერი ხარ. შენი გამოსავალი არის ის, დაუბრუნდე შენ საქმიანობას აუცილებლად. შენ ათასობით ადამიანი გელოდება, რა თქმა უნდა. გაგიჭირდება პირველად შესვლა სტუდიაში, მაგრამ შენ ეს უნდა გააკეთო. მე შენი მჯერა, შენი სიძლიერის მიყვარხარ. ჩემო ნიკა, ჩემო ძვირფასო საყვარელო ადამიანო, ძალიან გთხოვ დაუბრუნდე ეკრანს. დაუბრუნდე, იმიტომ რომ შენ ჭირდები. ჭირდები საზოგადოებას, ჭირდები ქართულ თეატრს, ჭირდები თვითონ ჩვენთაგანს, ჭირდები ჩემს თეატრს. ძალიან ბევრ ადამიანს ჭირდები. ამიტომ ძალიან გთხოვ, მე მესმის, რომ ძალიან ძნელია შენთვის ახლა ეკრანზე გამოჩენა. ძალიან ძნელია რაღაც სხვა საქმის გაკეთება, მაგრამ უმორჩილესად გთხოვ, დაბრუნდი, იმიტომ რომ გჭირდები. წელს 40 წელი გახდა, რაც მე ის დიდი უბედურება დამემართა, რაც შენ. ყოველია რომ დრო ყველაფრის მკურნალიაო. ამ შემთხვევაში დრო არ მუშაობს. ერთადერთი რაც შეიძლება შენს გიხსნას არის ის, რომ შენ უნდა ორი კაცი ცხოვრებით უნდა ისხორო. შენ უნდა ისხორო შენით და შენი შვილის ცხოვრებითაც. ყველაფერი უნდა გააკეთო ორჯერ მეტი, რასაც აკეთებთ. მინდა რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რამე გითხრა, მით უმეტეს შენ იცი, რომ მე გამრელი მაქვს ეს ყველაფერი, ეს ტკივილი ჩემთან დაკავშირებით და როგორი მნიშვნელოვანი ხარ სრულიად საქართველოსთვის. არა მარტო შენი პროფესიით, არამედ როგორც ადამიანი შენ ისე უყვარხარ მთელ საქართველოს, რომ ეს სიყვარული არ უნდა მოაკლო. და მე მგონია, რომ სადაც ჩვენ სწორდებით ცასთან, იქ მართალი ვიქნებით, თუ კი ჩვენ ჩვენს აი ამ სიკეთეს, რასაც ატარებდი მთელი ცხოვრება, ისევ დაურიგებ შენს ადამიანებს, ვისაც შენ უყვარხარ, იმიტომ რომ შენ ეს ყველაზე კარგად გამოგდის. ჩემო მართლაც უძვირფასესო ნიკა, შენ ბევრი სიტყვები გითხრეს ძალიან ჭკვიანმა და ძვირფასმა ადამიანებმა. შენ გარდა უფლისგან ბოძებული რაღაც განსაკუთრებული ნიჭისა, ხიბლისა, ხარ საოცრად მოაზროვნე და ღრმა ადამიანი. მე მხოლოდ ერთ რამეს გეტყვი, რომ შენ მართლა გელოდება სრულიად საქართველო. ეს ხომ შენ ციცი. მთელი საქართველო გელოდება, უყვარხარ და მათ შენ აბედნიერებ. შენ ხარ ადამიანი, რომელიც ძალიან ბევრ სხვა ადამიანს ჭირდები. მე არ მინდა ვიყო ძალიან პათეტიური, მაგრამ შენ უკვე მოასწარი იმდენი კეთილი საქმის გაკეთება და იმდენ ადამიანს გაუჩინე ესეთი სურვილი კი არა, მოთხოვნილება, რომ მათ გვერდზე იყო, რომ შენ უნდა მოერიო შენ თავს, შენი ცოლის, შენი სესილის გამო, შენი ოჯახის გამო, მშობლების გამო. მე გთხოვ, აიყვანე შენი თავი ხელში, ჩემო საყვარელო, ჩემო კეთილო, ჩემო არაჩვეულებრივი ნიკა. უეჭველად უნდა დაუბრუნდე შენ საქმეს, აუცილებლად უნდა დაგვიბრუნდე ჩვენ. ჩემო საყვარელო ნიკა, ჩემო მეგობარო, პირველ რიგში მინდა რომ დიდი მადლობა გადაგიხადო იმ დიდი სიყვარულისთვის, სითფოსთვის და ყურადღებისთვის, რასაც ჩემი ოჯახის მიმართ შე ყოველთვის იჩენდა. მე გამონაკლისი არ ვიქნები ალბათ ეს განცდა ძალიან ბევრ ადამიანს აქ, იმიტომ რომ შენ ძალიან დიდი გულის ადამიანი ხარ, დიდი სიყვარულის და სითფოს მატარებელი. ჩვენ ძალიან გვიყვარხარ, გელოდებით და
დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე დაუბრუნდები შენ საყვარელ საქმეს. ჩემო ნიკოლო, შენ იცი მე როგორ მიყვარხა. მე შენგან ისეთ სიტყვები მახსოვს, რომ ასე იცი ხოლმე. შენ ჩემ გულში ხარ. ეხა შენ ხარ ჩემ გულში და მინდა რომ ჩვენ გჭირდები. მე მეტის ვერაფერს ვერ გეტყვი. გენათვალე, მე შენ იმიტომ რომ იცი რომ როგორ მიყვარხარ და არა მარტო მე ყველას უყვარხარ. და მე მინდა ჩემო ნიკა რომ აი ის საქმე რა ჩვენ დაიწყე, აი ჩემ კოლეგებს პირადად მე და სულ ყველას თელ საქართველოს რასაც უკეთებ, აი ეს დაწყებული კარგი საქმე ბოლომდე მიიყვანო და მე ამაში ეჭვი არ მეპარება რომ შენ აუცილებლად გააგრძელებ შენ საქმიანობას, იმიტომ რომ შენ უბრალოდ ყველას ჭირდები. თუ ყველას იკეთე რაც არსებობს დედამიწაზე, უცვლელად უნდა ეკუთვნოდეს იმას, ვინც სიკეთეს. სიკეთეს, სიკეთეს თესავს. მაშინ ყველა სიკეთე, რაც არსებობს დედამიწაზე, უცვლელად უნდა გეკუთვნოდეს შენ. შენი სიკეთე ჰაერივით გვჭირდება. ჩვენ შენს მეგობრებს სახელოვნებო სივრცეს, ქართულ თეატრს და თელს ქვეყანას ეს გადაჭარბების გარეშე. ძალიან გვჭირდება ამ სიკეთე ნაკლულ ეპოქაში. ძალიან გვჭირდები. გვიყვარხარ ჩემო გადასარევო ბიჭო.